بودن میبریم شد. ცოტა ხანში მთავრობის გადაწყვეტილებით პარლამენტში შედის კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს დაურეგისტრირებელ წყლის წერტილებზე 500-1000 ლარიან ჯარიმებს და გადაუქმდებლობის შემთხვევაში პატიმრობას. ლეიბორისტული პარტია მოუწოდეს ხელისუფლებას ამ არ განახორციელონ აღნიშნული კაცთმოძულე პროექტი, წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებულ იქნება პოლიტიკური ბრძოლის ყველა მეთოდი, რათა ეს სიმდიდრე დარჩეს ხალხს და არ გახდეს სააკაშვილის გამდიდრების წყარო.